Sono che ci veniamo a domanda, ma mi do da non sei camodis, se mi do da me. Ეგული შვინდებს სესას რომ დამგოცნი ჩეგეს დისკედებზე ნამად მოვედები იქაც ვითამადებ მედეას ხორცილს და თუ ასე კუდებიან პოეტები სული გამერქცევა ღამის აჩრდილიდან ქალია შარი და ბორია გალეშილი ოსერ და მასის ბრეჩები არჩილი და მერე თვალკაკაბა მისი ქალიშვილი ტერი მათრახის ქვეშ პატარა ლაჩაივით ციხე სიმაგრეები რომელ მან დააჩოქა ქართულს რომ ჩამოახიეს ჩოხა ქართულს რომ ჩამოახიეს ჩოხა კოლხმა შემოისხა ლექსია ბჯარივით შენა სიმწერწეტა ფანდულ ჩამომღერი ლერწამტანიან და ქალთულ ნამიანო წამოთავშლიანო სვანეც წამომყევი იქა სათამადო ვაჟნი არიანო სანამ ზეშმინდვეც მოხებს დაუკაცმი ზერომ დაადნება ზედა გმირთა მაჯებს მედეას კიარა ჩვენსა ქორწილს თათამერიკაცის სუფრას ვითამადებს ხერაგაისმის ზრამლით არს ბლაშე და იმ სხვა მცხეთა და გორის კარი მიაცილებდნენ ბრძოლაში ვაჟებს თავშლებს ატანდნენ ბრძოლაში ვაჟებს და აბარებდნენ ქალწულნი ვაჟებს ან ხმლის სისხლისგან სხეული გაშვეს ან თავი თავშალში მოიკალი აი შენს ნახე ჩემი ქოხი უჭერო ქოხი დამბების მგრევა სანამ ოცნება არილევა სანამ ტკივილი არილევა სანამ ენგური არილევა სამხვებში რომ ჩქებს კოლხის საგაშლი ბიჩნურის ყვედრად აკასელ ხოლოდო ფუგმოთანე მივალ გერგეზის შესახვედრად გალო თავშალი გამატანე და ზეცის მინდურებს ლოკებს და უკოცნი და ჩეგეს მთაზე ნამად მოვედები იქაც ვითამადებ მედეას ქორწილს ჩვენთან ასე კვდებიან პოეტები საქართველოს გაუარ!